დღეს ქალაქის სხვადასხვა ადგილებში ჩვენ გავაკარით გიგი უგულავას მხარდასაჭერი პლაკატები, რითიც კიდევ ერთხელ გვინდა შევახსენოთ საზოგადოებას, რომ ეს ადამიანი, რომელიც ქალაქისთვის ამდენი რამ გააკეთა, თუნდაც აი ეს გზა, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, რომელიც ბევრად გააუმჯობესა ქალაქის ცხოვრება, დღეს ივანიშვილს და მის რეჟიმს ჰყავს დაპატიმრებული, რომ ის არის პოლიტიკური პატიმარი და პოლიტიკური მიზეზებით ზის ციხეში, მაშინ როცა ეს მთავრობა და ახალი ქალაქის მთავრობაც დაკავებულები არიან მხოლოდ გრევის დღის წესრიგით, მხოლოდ იმის მოფიქრებით, რისი დემონტაჟი გააკეთონ, რა დაანგრიონ, რა გადაადგილონ, რა მოშალონ, იმის მაგალითად რომ დაკავებულები იყვნენ შენებით, დაკავებული იყვნენ საქმით, დაკავებული იყვნენ ადამიანების დასაქმებით. აი ეს არის დღევანდელი დღის რეალობა, როცა ადამიანები, რომლებიც საქმეს აკეთებდნენ პოლიტიკური მოტივებით არიან ციხეში, ხოლო ადამიანები, რომლებიც მოვიდნენ ხელისუფლებაში, დაკავებულები არიან მხოლოდ პოლიტიკური შურისძიებით.